მოკლედ მეგობრებო, გადავიღებ, ჩვენ დავაგემოვნებ ამას, ხო, ამას დავაგემოვნებ, რა და შევაფასებ, პატარებია, ფასიც ძალიან პატარა ქონდა, მაქსიმუმ 79 თეთრამდე ქონდა, ძალიან პატარა ფასები ქონდა, ეს ქონდა მხოლოდ ამას 40 თეთრი და შევაფასებ, ძალიან პატარა და ეს იქნება ყველაზე მოკლე ვიდეო, როგორც ვიდეოში გაიგეთ. გამარჯობა. ჩვენ ჟირაფი ჟოზეს თამაშობთ პიპასავით. თუ შეიძლება დამტოვებთ? გაჭედა, კარგი. მოკლედ მეგობრებო, ჩემმა რამ ცოტა გაჭედა და წავიდა რა. შემდეგ ვიდეოში გამოსცდება ახლა რა უყო. კაი, დავიწყოთ პირველი ამით. ყველაზე დაბალი, ყველაზე დაბლებში დაბლებით. 40 თეთრი მივეცი ამაში მე. პატარა, არა, 41 წესი, 50 მე მგონი უნდა ღირდეს. ნახეთ. ამხელა. ამხელა. მოკლედ, კაი, დავიწყოთ ჭამა. და შეფასება ერთ ბიჭო. ამას აქ, აუ, რის გამო ვიცი? უბრალოდ ხო იცი, პაკეტებში რო ყიდულობ კამფეტს და აი მე მოგზნობს და მე ცალკე რო არ ყიდებ. ერთიანში რო რა პაკეტი რო ერთ კამფეტებით რო ყიდ. აი მაგაში რო ყიდულობ შოკოლადი რო თუ გაგიგიათ ეს თეთრი რაღაცა არ ვიცი რა. აი მაგის გემო გა. გადავიდეთ შემდეგზე. ამნაირია. ბონფეტი. ბონფეტი ქვია. რაც ხან ნუში რო არის, ნუშისნაირი ჩანს. აბა ვნახოთ რა იქნება. ამაში მივეცი 70 თეთრი. ყველაზე დაბალი. მართლა ნუშივითაა. ეს რა არის? ტოფიტებივითაა იმენა. ცოტა დამეღიმით, მაგრამ აი ამნაირია. თეთრი ნუშით, შიგნით რაღაც თხილებია, ხო და კაი გავსინჯოთ. მეგობრებო, გიჩი დაჭამოთ. რატო გადავიხადე ამაში, რატო გადავყარებ? გადავდივართ შემდეგზე. ეს არის პატარებში დიდი. რავია, ბანანი არის, ალბათ ჩიმპანზინი ბანანინია. 79 თეთრი მივეცი. კიდევ ერთხელ გეტყვით. დონატია, მე მგონი, დონატია თუ რაც ხედი. ბანის შოკოლადი. ბანანის გემო აქვს. ჩიმპანზინი ბანანი. კაი, ჩავკუჩებ და ვიტყვი. სუნი აქვს, გემო კი არა. მართლა რა შიმპანზინი ბანანინის და ბანანიტა Chimpanzini bananini, bananita dolfinita. მე მოკლედ ახლა შიმპანზინი ბანანიტო დელფინი რო თქო, ჩამოთვალა ყველა ტრალალელო ტრალალა ბუმბრდელო კროკოდილო შიმპანზინი ბანანი თუნდ ყველაფერი ჩამოთვალა. მაგას ქვია ბრეინ როტი. ბრეინ, ხო, ბრეინ. ბრილა აი რაც ვჭამე ყველაზე კაია ეს 79 თეთრი როგორც მადლობა უნდა ვთქვა, აბა ზოგ მაღაზიაში რო ლარით 50 თეთრი ღირს. სადაც ვყიდე იქ ეს იაფად დაჯდა. ოღონდ ოღონდ ნაირად არ დაჯდა, თუ მიხვდით, სხვანაირად დაჯდა. ხო და რავი, კარგია, ფასიც ზუსტად ის აქვს. ამ გენსაც არა უშავს. ამ გენს შეფუთვებს გაჩვენებთ, აი ეს, მაგრამ ამნაირი მაქვს ბევრი ნაჭამი და ალბათ დიაბეტი დამემართება. ამან დიაბეტი არ იცის რა არის.. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ, თუ გინდათ კიდე გავაკეთო მუკბანგ ვიდეოები, ასე ჩელენჯები, რა ვიცი. კარგად.